ფოთში ფარნავაზ მეფის ქუჩაზე თონე აფეთქდა. სავარაუდოდ მომხდარის მიზეზი ბუნებრივი აირის გაჟონვა გახდა. შემთხვევის შედეგად თონეში მომუშავე ერთი პირი დაბადა. რიგადამ იგი ქალაქის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანა. ექიმების განცხადებით მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. გამოძახება შემოგვივიდა 08:09-ზე. აფეთქების შესახებ ადგილზე მისვლისას დაგხვდა მამაკაცი, რომელსაც აღენიშნებოდა პირველი ხარისხის დამწრობა სახისა და ზედაკიდურების მიმდამოში, გაეწია პირველადი სამედიცინო დახმარება და გადაყვანილი იქნა ჰოსპიტალში.